Morgen sammen du passer om mega blev øjet, der var det tjent, der dres tjent, der var sjovt i sig Minecraft. Der dres sig ikke tjent af sjovt i sig Sars. Nu må jeg tage lidt jo ikke mere episode, det er der videos, vil der bedre fra videos. Nu er så det jo mere over 3 år, så vi videos. Men på den her episode, gammel video, 5 GB, asse rom, Rauwit sie, albat male wer daideba, ratko unda wer ses wer daideba, male radgan SSD tkhniani gamoa, 1 წამით მეგობრებო, auto jump-ი რატომ აქვს აქ ჩართული? არ ვიცი, 1 წამით, სადა auto jump-ი აგერ off და so. ხომ, ეს არის ჩვენი სახლი და როგორც ჩანს 75 FPS-ი მაქვს 1920-ში 1600 რეზოლუციაზე, თუ ვუსწრებ, ეგ არის ჩემი მონიტორის რეზოლუცია, ანუ 19 და 16 ნიშიანი თორჩდები. ეგრეა, არ ვიცი ზუსტად სიმართლე რო გითხრათ. ესე იგი გავამტვრეთ ეს მოკლედ რა მონიტორი კი მაქვს, კაი, მაგრამ კომპიუტერი მაქვს ძალიან ცუდი, ასე რომ რავი. Ну ეხა მონიტორიც არ მინდა ძალიან ცუდი რომ კონდეს და რაღაცა, მაგრამ ხო, ერთი სიტყვით, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, მაგრამ დავამთავროთ მარემ ეს ჩვენი სახლი, რომელიც აშენებას დავიწყოთ უკვე რამდენიმე ხნის წინ, რამდენიმე ერთი ვიდეოს წინ და ხო, მოკლედ დავიღოთ ესენი, ეს ვიდეოზე იქნება ერთი და იგივე სიმღერები, ანუ ამ ვიდეოზე ერთი სიმღერა იქნება მთელი ვიდეოს განმავლობაში, მეორე ვიდეოზე კიდე ერთი სიმღერა იქნება მთელი ვიდეოს განმავლობაში და რავი, იმედია არ გწყინთ, რადგან მე ბევრი სიმღერები თვითონაც არ მაქვს იმისათვის, რომ ბევრი ანუ მაგალითისთვის ახლა ამ ვიდეოზე რომ მქონდეს მთელი რამდენი წუთი იქნება მოკლედ ეს ვიდეო. ხო, რავი, დიდი იქნება, ალბათ 27 წუთიანი, ალბათ თორჩდები, ალბათ 20, არ ვიცი. და მოკლედ მთელი მაგდენ წუთის განმავლობაში უნდა დავადო სხვადასხვა სიმღერები. ამდენი სიმღერა არა მაქვს მე, რომ ყველა ეპიზოდს ყოველთვის სხვადასხვა სიმღერა დავადო, ასე რომ არ ვიცი, წენს თუ არა, ნუ ერთი და იგივე სიმღერა აქვს ადებილი, მაგრამ რავი, მე არ შემიძლია ყოველ შემთხვევაშიც, რომ ანუ ფიზიკურად არ შემიძლია, რომ სხვადასხვა სიმღერები დავადო ყოველ წუთში ვიდეოს. ესე იგი, როგორ ჩანს აქ ქვები გვაქვს ჩვენ, აქ უნდა გამეკეთებინა კიდე თორჩები, ფარნეისი, ბუხარი, ას ჯანდაბაც არის, აქ დავდოთ, აი ესენიც, გამოვწოთ ესე. ეხლა ჩვენ გვჭირდება აი ბარი, ზუსტად 2 წელი შემომინახია როგორ ჩანს. და რავი, ეს იქნება მოკლედ ჩვენი სახლი, შესაძლებელია რომ აქ გამოვაფართოვო, აი ასე ამ ხელაზე ალბათ შეიძლება, ანუ რა არ მინდა, რადგან ამას თავზე დავადოთ მე უკვე გადასახურს დავიაც არის და ხო, როცა უკვე ამას მოვამთავრებ ყველაფერს და როცა უკვე Minecraft-ის გადაღებას დავამ, Minecraft-ის არა, Minecraft-ის გადაღებას დავასრულებ, შემდეგ გადავალ უკვე მეტროზე და დისონერზე. ანუ დისონერი არის თამაში, რომელიც ვიყიდე რამდენიმე თვის წინ უკვე, რომ სანამ ეს ვიდეო დაიდება, ყველას დაწყებული იქნება ალბათ, ასე რომ თვის წინ ალბათ. ხო, რავი, მოკლედ პრინციპში შეუძლეთ ახლა ამის დამტრევას 1 წამი Brightness-ი. ხო, არ მოგს რომ დაწეული? არა, კაია. მოლონდი აწეული მაქვს, არა დაწეული და ხო, 30 ცალი ქვა მაქვს მე და მჭირდება უფრო მეტი. მალე ლოგინსაც გამოვიტან აქით მე, როცა უკვე დრო იქნება და როცა მოვშები ამ მიცის ადგმას. და პრინციპში ახლა რას ვაკეთებ მე ამ სახში, მოკლედ რაღაც მამალყევის გარეთ. ხო, მოკლედ ბინაში ბევრ სხვა მომლები, ვინც არ იცის. ეს ოუშენი როს კონდი, არა უშოს, არა უშოს დაუნტრო უცებ ესეც. ასე და რავი, მოკლედ Minecraft-ი ძალიან ბევრს გიყვართ და ძალიან ბევრს გინდათ კიდე, რადგან უფასო თამაშია ეს ერთი და მე მეორე სახალისოც არის, გასართობიც არის და ყველაფერი ერთად არის ერთ თამაში აღებული, ასე რომ Minecraft-ი არის მაგარი თამაში, რომელიც მეც მომწონს ძალიან და უკვე რო არკინა გვაქვს ამასაც. მოიცე 1 წამი, გლიჩი ვნახე, თვალსწრები გლიჩი დავაფიქსირე, ბაგი დავაფიქსირე. როგორც ხედავთ, ანუ ეს იწება ჩაოლებრივად, მაგრამ ეს ქვით არ ჩამოდის. გონი ჩამოდის, ოთა, ნუ არ ჩამოდის როგორც ჩანს. კაი, მოკლედ რაღაც გლიჩია, რა ვიცი არის, მაგრამ სხვარს მოკლავდი ახლა, მაგრამ მე დამჭირდება სხვარი, ასე რომ არ მოკლავ, არა იყოს. რა ხელს მიშლის პულშენ კვერცხის როლი არა უშავს. ოპ, ოპ, ოპ. ხო, წინა ვიდეოში მოკლედ ცოტა სიცხე იყო ჯერ ერთი ეგ და მე მეორე ახალი გაგუძებული ვიყავი, ასე რომ სტად ისე კარგადაც ვერ ვლაპარაკობდი, ასე რომ მეტია კიდეც არ შემიჩნიეთ. ამასაც ავიღებ ახლა მოკლედ ბანდიკამის სეტინგები რაღაცნაირად გავასწორე, ისე რომ მაღალი FPS-ის ქონდეს თამაში ეგ ერთი და მე მეორე ისე გავასწორე, რომ კიდე ანუ გადაღების დროს ბევრი მეგაბაიტები და გიგაბაიტები არ წაიღოს ვიდეომ, როცა უკვე მონტაჟს დავიწყებ. 1 წამი ახლა აქ ამას ავიღებ, ბარემ საჭვე, ანუ საკვებს უფრო სწორედ, ბევრს ავიღებ და ისე პრინციპში ახალ ვერსიაში, როცა Minecraft-ის ახალი ვერსია შემოვა, რომ დაამატონ პურის შეწვა, იქნება ძალიან მაგარი.
აი მართლა რა ვიცი, ვის არ მოეწონება ახლა პური შეეწო თქვენ გამრავლდით და აი მიდი. აუ, ინახავ დავამთრიე, არაუშავს. მოკლედ ამას მე რა ვიგებ, მაგრამ პური უფრო მინდა მე ესეც ასე, ესეც ასე და ну ეს არ მასწის ახლა кайც იქით. кай. მოკლედ წავით ახლა სახში დავიზინოთ ლოგინსაც იქით და დავიტან მე და ამ ეპიზოდში ალბათ მოუშევი საერთოდ შეიძლება სან შეიძლება სახურავი დამრჩეს ბარი, მარ ვიცი. მოკლედ დავიზინოთ. აი ეს ახალი დამოტებული არის ფორსტები აქ ხელს შეუკავია რაღაცა. მოკლედ როცა გეუნებოდით რომ ანუ გეუნებოდით მე თუ გახსოვთ რომ ის რაღია. ანუ თუ ბევრი ნახვები ექნება ვიდეოს თქო და რაღაცა თქო და მოკლედ რავი ნენელა წიმი ვიწევთ 1020 subscribe-ი მაქვს თითქმის უკვე მეტი მექნება ალბათ. დიდი მადლობა მოგს ამ ვიდეოს შემდეგ. ეხლა მჭირდება ქვები, რა თქმა უნდა, ჯოხი მჭირდება, ესეც შეიძლება რატო ჩავდი, არ ვიცი. ოკეი, ეხლა მოიცემოთ წამი, მე მჭირდება ესეც, რადგან იქით დავდგა მე. ბუხარში რა ვწავა, აღარც მახსოვს, სკლეროზი მაქვს. წავით აქით, ერთი წამი კვერცხი ავიღოთ, აგერაც კიდე კვერცხი ავიღოთ, როში, ანუ სახლის გვერდზე მე ფერმას გავაკეთებ და მოსავალსაც სადმე ახლოს მიუდგამი ქვე. ყოველწლები ყოველ შემთხვევაში რავი, თქვენ თუ დამიწერთ კიდე რა სიმღერის დადება შეიძლება Minecraft-ზე, on რაღაც ძველი ბიჭური რუსული და ქურდული სიმღერები არ მინდა, რადგან მაგას თუ დამიწერთ, კაი იქნება იმ შემთხვევაში, თუ ტელეფონში გადავიწერ და მე ტელეფონში მოუსმენ და არა Minecraft-ისთვის. Minecraft-ისთვის კაია Alan Walker-ი, Fade-ი და რაღაცები, უკეთ აი ესეთი რაღაცები თუ იცით ვინმე, კაი იქნება მართლა გამომდგება Minecraft-ზე და დიდი მადლობაც ვიქნები. წავით ახლა აქეთ და პარემ ანუ დავასრულოთ ჩვენი სახლის შენებლობაც, ჩვენი სახლის ეს ჩემიც და თქვენც. შეგიძლიათ შემოგბრძანდეთ, შეგიძლიათ იცხოვროთ, მაგრამ დავასრულებ. არ ვიცი, ალბათ ერთი ვიდეო დაჭირდება კიდე, არ ვიცი, მაგრამ მეორე ვიდეოში გვიდებით, რომ აუცილებლად დავაშენებ ამ სახლს და აღარ მოგაწყენთ მეც უკვე ამდენი ბლოკების დათმით, ამდენი შენები და ამდენი რაღაცებით. ოკეი, დამჭა 1-2-6 ბლოკი დამჭა, არაუშავს. მერე ხა ხერათ ავიღებ მაგას, უცებ. არ დაგტანჯავთ, აი ეს ეგრევე ავიღებ, ხა აგერ ჩავალუცებ, აი ხო ხედავთ უღრე, აი. სო. დავწერ უკვე აღება, აი ეს 2, ეს 3, 4, 5, 6 და აი ესეც ასე. მოკლედ, მალე როგორც გითხარ ერთ უკვე ვაპირებ Dead by Daylight-ის ყიდვას, მაგრამ არ ამგონია გადავიღოთ ხო ესეც თქვი უკვე რამდენი ხანია. მაგრამ არ ვიცი, კაზაკების კიდაც მინდა, ძალიან კაზაკების სამი, ვინც იცის, ეს არის ჩემთვის უმაგრესი თამაში, რაც კი უდეს მე გავუკეთებია, რადგან მაგ თამაშს თამაშობდი 9 წლის წინ თუ 20 წლები. ხო, 9 წლის წინ თამაშობდი, როცა 6 წლის ვიყავი თუ 20 წლები თუ 5-ის, აღარ მახსოვს, მოკლედ მეზობელს ჰქონდა გამოწერილი ჩემთან და რა ვიცი. ხო, მას თამაშობდა ხშირად, დოტასაც თამაშობდი ასევე, ოღონ მაგას ულაგებდი ადრე, ვონ ძალიან ადრე დოტა, ანუ ჩაულებელი ძველი დოტა იყო, მგონი დოტა 1 თუ არსებობს ეგ, არ ვიცი, მოკლედ ვინ თამაშობს დოტას ეცოდნება, მე ნუბი ვარ, რადგან არ თამაშობ. და რა, შეიძლება ვიდეო გადავიღო ის დოტაზე თუ გადმოვიწერე მე ეს შემდეგში. Ну ლოუ გრაფიკებზე ცოტა კი მიკაჩავს, მაგრამ მაღალზე ცოტა ლაგავს. როგითხეთ ახლა რომ მაგარი ვარ ფოვერ გეტყვით დოტაში, რადგან 2 საათი მოკლედ თამაშები და მეორე ლეველზე ვარ, ასე რომ მაგარიც არ ვარ დოტაში და ხო. ესე იგი, აქ უკვე ეს მორთ, ანუ მორჩა, ახლა აქ მჭირდება სკივრი, ხო, სკივრი მინდა, აი აქ, რადგანაც არა, სკივრი რაღა იყო დაზგამ უკვე შემეშლება. ანუ ხშირად მეშლება რაღაცები, ასე რომ ციდას არ შემიჩნევთ, რატო არიღებ, кай ხარ. ერთი აქ, ნაის, ახლა ამას შევინახავ, ამას შევინახავ, რკინით გავაკეთებ მე ტანსაცმელებს, ავტომატს არა, პრინციპში ერთი ეს და ერთი ეს, ასეც ასე. ეხლა ამ ორით გავაკეთებ მე ხმალს. რავი, პრინციპში რას ვაკეთებდი, არავის ეს, ერთი წამი, ასეც ასე, ეს ასე, ჯოხი მქონია და კიდე გავაკეთე, მაგარი მიგვიღო, ვიცი. და ესეც ასე, მოკლედ, აი არ მოში ვარ გამოწყობილი პრინციპში. პრინციპში ხშირად ხმარობ სიტყვას, არავის. ესე იგი, ორი პიკექსი, ერთი ნაჯახი და ერთი კიდე ბარი პლუს მაგაზე. ოი, ხეები მჭირდება, მაგრამ რამ, ანუ როგორი ხეებით გადახურო, აზე არა ვარ. მოკლედ ამას აღვიქვი ყოველ შემთხვევაში, ეხლა დამჭირდა რკინა მე, რადგან ესე პრინციპში, კიდე ვიტყვი პრინციპში სიტყვას. აღვიქვი ყვითელ ბალახებს და ანუ ყოველ ბალახებს კიდე ყვავილებს და რატომაც არა, მოიცეს რა არის. ანუ ეს მეგონა სახლი. ოპ, ეს რა, кай რაღაც ნახი აქ. მოგვემალებოდა ჩვენ, აი
ეს დამინდა. ოკეი, ეს საქარი არის და ამითი ფურცელს ვაკეთებთ, X ვაკეთებთ, დათესვა შეგვიძლია და მოკლედ ეს რაღაცა კარგად გამოიყენება და აგი დავთესავ ჩვენს წარტან ახლოს. მოდი, ოფშენი, ოქენი არ აღშავს, აი ესე და ბევრი გვექნება. მოკლედ ხა გჭირდება მოდი აქ ჩავდოთ აბა ეს და ეხა ჩვენ ფერი გავაკეთოთ, შემდეგ ესა გავაკეთოთ და აქ გჭირდება ერთი ცალი კიდე პლუს. მალე იქნება ეგ არაფერი, 1, 2 და ოპა, კაი. ესეც ჩავდოთ აგერ, ესეც ასე ხნა და რა ცალი გვაქვს. აა, დაზგაში შევიდეთ, ეს ასე ხნათ და სო, 16 ცალი ყვითელი შუშა გვაქვს, არ ვიცი რამდენი ლამაზი გამოდის. დავდაწერეთ კომენტარებში ყოველ შემთხვევაში და მოდი ეხა ეს ვიდეო რა ვიცი, რაღაც 1000 ვართ. შევეცადოთ, აი ყოველ შემთხვევაში შევეცადოთ, რომ ავიყვანოთ ეს ვიდეო 20 ლაიქზე. რა ვიცი, თუ 20 ლაიქზე ვიდეო ავა იქნება ძალიან მაგარი. რა ვიცი, ძალიან მაგარი იქნება და ყველა ვიდეო თითქმის, ანუ რასაც დავდებ, უმეტესობა თუ 20 ლაიქზე ავა, შეიძლება რა ვიცი, მალე გათამაშებაც კი გავაკეთო ფობოსის, ალბათ ავაპე ფობოსის, ვისაც სტიმი აქვს, რა ვიცი. და შემდეგ უკვე როცა უკვე 5000 გამოწერი მეყოლება, იმედი მაქვს დიდი რომ მეყოლება, ძალიან დიდი იმედი მაქვს. რა ვიცი, თუ გააზიარებთ ვიდეოებს, მაგარი იქნება მართლა. მე როგორც CS:GO-ს გავათამაშე ალბათ, იმიტომ რომ დამასპონსორებენ ალბათ საიტები, ვიცი რომ ბევრს ამოწონს ნიკათინების ვიდეოები, რომ ასპონსორებენ. ნუ სიმართლე გითხრა, რაც მე რა მომწონს უკვე, რადგან და ვიცი მარტო ეგეთ ვიდეოს იღებს პონს დასპონსორებული ვიდეოებს და აღარ თამაშობს თითქმის აღარაფერს უკვე, ვინც მაგის subscriber-ია, ნუ მიწყენთ, იმიტომ რომ ცუდი არ მითხი არაფერი, ასე რომ ხო. და მაგის გამო dislikes უნდა წერთ. კიდე ხო რა უნდა მეთქვა, ერთი ახალი ის, ანუ ახალი რა, ანუ ერთი ჰეითერი ყავს, რა ვიცი, ჩემი ეს კაია. პრინციპში ჰეითერი არ მგონია იყოს, ალბათ Minecraft-ის მოყვარული ადამიანია, რომელსაც Minecraft-ი უყვარს, ან CS:GO და დიდი ხანია რო აღარ დამიდევს უკვე და ასე რომ წერს dislike-ებს. ეგ არ არის პრობლემა. Dislike-ი თუ საჭირო დაწერეთ, მაგრამ მითხარით რატო დაწერეთ dislike-ი, ანუ dislike-ს დაწერეს ხო აქვს მიზანი, ანუ შეიძლება არ მოგწონდეთ YouTuber-ი და ან შეიძლება ვიდეო არ მოგეწონოთ მისი, რაღაც პრობლემა აქვს ვიდეოს, ხმა არ ვარგა, მუსიკა არ ვარგა, აი ესეთი რაღაცები მიზეზი აქვს ყველაფერს. ასე რომ თუ dislike-ს დაწერეთ, შეგიძლიათ მითხრათ რატო დაწერეთ და შემდეგში გამოვასწორებ, ნუ ყოველ შემთხვევაში შევეცდები. ყველა უბრალოდ თხოვთ რომ არ დაწეროთ, რავი, ეს სუდია ჩემი აზრით და სტიმულს არ მოძლევს. ასე რომ ხო, რავი. მოდი მოვჭათ ბარემ ხეებით. ავასრაფებდი ვიდეოს, მაგრამ სულ ვიდეოს ასრაფება ცოტა მოსაბეჭდილია თქვენთვისაც და ჩემთვისაც ალბათ. მაგრამ უშევს მოკლედ ხეებს ახლა მალე მოვჭრი და ვესწრებიო გადავხურო. მანამდე კიდე გამოიწება ქვიშაც, სილაც. წინა ვიდეოში თქვით ხა ბოდიშით, ეხლა ვეთო ბოდიშ, მაგრამ მოდი ამასაც ავიღებ. და მოკლედ ორი ადამიანი ჩემი არქის გამოწერი არიან, ძალიან სტრაფები ესე ვთქვა, იმიტომ რომ ერთი მარი, რომელიც არქის გავაპიარე უკვე და მეორე არის ლეო იქსი, რომელიც გავაპიარე და რავი, ძალიან სტრაფები არიან ესე ვთქვა. ყოველ შემთხვევაში მარი კი არის. ანუ ვიდეოს დავდებ და ნახვას მეც მასტრებს ესე ვთქვა, ასე რომ რავი, კაია პრინციპში ეგეთი კარგი გამოწერები რომ ყავს და ერთგული გამოწერები dislikes არ წერთ ბევრი, ასე რომ დიდი მადლობა და რა ვიცი, თვლი რომ საუკეთესო გამოწერები მყავს მე. ოკეი, ეხლა ჩვენ გვჭირდება ხეები და ხო, მოვჭათ ხეები. Q&A-ს გავაკეთებდი, მაგრამ არ ამგონია, რადგან კითხები კიდე არაა დასმული, ასე რომ შეიძლება თავიდან გავაკეთო Q&A-ს ვიდეო და მე უკვე ძველი Q&A-ს კითხები და ახალი Q&A-ს ერთად შევკრიბო და ბოლოსაც გამოვამ, ის იქნება. ესე იგი, ეხლა გვაქვს ჩვენ ხეები ბევრი. ამათ ახლა ყველას გადავამუშავებ. სილა გამოწვარა ერთის პრინციპში, აი ესე, ესეც ასე და პრინციპში კიდე ვიტყვი ამ სიტყვას, აი ამას ესე ვიზამ და რო ეს არ დავხარჯოთ, კინის ტანსაცმელი აბჯარი, მოდი იყოს ავტომატს არა გავაკეთოთ ჩვეულებრივი. ეხლა ამას აი ესე გარდაოქმნი, კიდე გარდაორქმნი არა, ხო, აი ესე. სო, მორჩა, ეხლა გვაქვს ჩვენ 48 ცალი. ამას ახლა ასე ვიზამ, ამასაც ასე გავაკეთებ. ეხლა აქ რა გავაკეთო, აზიარაო, ასე რომ მოდი რამეს ჩავდგამ, ჩემი აზრით მოვიფიქრებ რაღაცას. მანამდე თქვენს დაწერეთ კიდე კომენტარებში რამეს და ხო, პრინციპში კაი გამოვა, კაი ეპიზოდები გამოვა ალბათ. გასთავარია სოფლებთან უკვე სახს აღარ ვქირავთ, აღარ ფეს აღარ უხდით უკვე ჩვენ სავაშინო დაგერ სახლი, ასე რომ ხო.
აი ესეკნათ, აი ესეკნათ, მოკლედ მეტრო სტა დისონერც ერთად გადავიღებ ორივეს, იმიტომ რომ ორივე მაგარი თამაშია, დისონერც მალე დავხურავ. ხო, მალე დავხურავ. დისონერდი არ ვიცი, მალე დავხურავ, მაგრამ ყველა ვარიანტი, ანუ ყველანაირად, იმას როფია მეტროს მალე დავხურავ, რადგან ნახევარზე მეც ვიყავი გასული და მე თავიდან დავიწყე. ეხა კიდე ნახევარზე მეც ვარ გასული, ალბათ, ანუ ნახევარზე არ ვიცი. ხო, პრინციპში რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა ჩვენ გვჭირდება ეს გადავამუშავოთ ყველა, ესეც გადავამუშავოთ ყველა და ამით ეს გავაკეთოთ, ამით. აუ. ეხლა მგონი მალ დაღამდება, ასე რომ ხო. ეხლა სილამაზი, ანუ ლამაზი რო იყოს, შეურო თეთრსაც, ანუ თეთრი არის ხესაც. აი, მოდი ეს იქნება ესე. ხო, ბატონოც არა, პრინციპში კიდე ვიტყვი. აუ, ფაკ. გამდება უკვე და თან კიდე ფიქექსი რო გამეკეთები არ კინის და არა დასაცმელები იქნებოდა. კაი, მაგრამ იმისთვის რომ თავი დავისხიო, გავაკეთე ცუდად და დასაცმელები შევქმენი ნაჯახის და ფიქექსის მაგრამ სადაც არის ცუდი. მაგრამ არა უშავს პრინციპი, კიდე პრინციპში ვამბობ, რატო არ ვიცი, ეს სიტყვა ავიკვიატე ძალიან. აი, შეიძლება ავიკვიატე რო აღარ შეიძლება მეტი და ეხლა ჩვენ დაუნგრევდით აი ამათ, მაგრამ აღარ არ მინდა რატომღაც. რატომ დაუნგრიო? კაი, გამდება როგორ ჩანს და დავიძინებ ხა. აღამდე, ანუ ღამე კია, მაგრამ ძალიან ღამე არა. ხოლმე ის დაღამდება. როდის დაღამდება? როდის? ფაკ. მოკლედ რა შეიძლება CS:GO-ს რავი ვიდეოებს რო ვიყევდი რაღაც აი მის ვარჯიშებს და რაღაცებს, ესენი გამოვა რა თქმა უნდა, მალე სარფი გამოვა ალბათ. ოღონ არ ვიცი თუ ნახე სერვერი და გადავიღე ვიდეო, წესიერი გამოვიდა, ნუ ყოველ წუთში ჩავარდები და რაღაც ვერ ვითამაშებ, იმიტომ რომ სარფი არ გამომდის შემოთავაზებით, ასე რომ სარფს ვერ ვითამაშებ კარგად, მაგრამ ვეცდები რომ გამოვიდეს რაღაც კაი. სანამ ანუ სანამ ვიდეოს გადავიღებ მაგაზე დავამოყავებ სარფს როგორმე, რანაირად მე რა ვიცი, როგორ თითქმის ეგ სიტყვა დავამოყავებ და ხო, კაი იქნება. ალბათ გამომა კაი. დავიძინეთ, ოკეი, ნაის, ეხლა. ჩვენ აქ გავუკეთეთ ამას ფანჯარას, სუსტად გვიყოფა towards დები. კი, სუსტად გვიყო. ეხლა, აუ. და როგორია? კაია, ხო, კაია. რა თქმა უნდა, კაია. ეხლა ამას ავიღებ, არ დამეხარჯოს ტყილად, ტყილა უბრალოდ, ტყილად, ხო. და ერთი წამით აქ ხო, არაფერი აღარ დამჭა, აი, ესე დავიწყოთ გაკეთება. და ნუ ამას კი მოვრჩები ახლა ალბათ გადახურვას ამ ვიდეოში და მე უკვე რაღა დამჭიბა. არაფერი, შიგნით რაღაცა მოვაწყობ მე. მე რო ვიცი ისე ნუბურად და მოვრჩება. ახლა ამას ავიღებ, ზევით შევეცდები, ავიდე. კიდე кай, ავიდე, кайა, ნაის. ოკეი, ახლა შემდეგ უკვე ზევითაც გავაკეთებ ეგრეთ წოდებულ სხვენს, თორცები, სხვენი ქვია, არ ვიცი, ზუსტად რა ქვია, ასე რომ ხო. შეიძლება კომენტარებში დამეწეროთ და მითხრათ რა ქვია. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, მართლა აუ, სიჩუმე იყო რამდენიმე წამიანი, არ ავშოს. ყოველ წუთში ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ენა დამეყალა უკვე და ხო. კიდე რა უნდა მეთქვა პრინციპში, რავი, კიდე პრინციპში ვთქვი. ხო, რა გაინტერესებს თქვენს, რავი, რომ დაწერეთ კომენტარებში, კაი იქნება. და ხო. როგორც გითხარით, კაზაკებზე ვილაპარაკობდი, წინა ამ წეხან კაზაკებზე ვილაპარაკობდი და ხო, კაზაკებს რაც შეეხება, ეს არის ერთადერთი თამაში, რომელსაც ვთამაშობდი პირველად, ანუ ეგ იყო თამაში, რომელიც პირველად ვითამაშე, ოღონ ეგ თამაში გამოვიდა 2002 წელს, მაგრამ გაახლეს შემდეგ და უკვე გამოვიდა კაზაკების, რომელი ნაწილი აღარც მახსოვს, კაზაკების გამოვიდა. ხო, მესამე ნაწილი, რატომღაც ამავე წელს დავებენი უწევ არავშავს. ხო, აუ ეს რაც ვთავდგი, გამოვიდა მესამე ნაწილი, რომელიც ფასდაკლებას იყო უკვე და ღირდა $6 და 25 ცენტი. თამაში არის ძალიან მაგარი, რა ვიცი, მართლაც მაგარი არის ჩემი აზრით ეგ თამაში და ძალიან მომწონს. მოკლედ, ახლა პრინციპში დავაპაუზებ და როცა უკვე ხებს მოვჭრი და რაღაცებს გავაკეთებ, რა თქმა უნდა დავბრუნდები, რომ მე უკვე აღარ ვიწვევ და მე ვილაპარაკებ მოკლედ კაზაკებზეც. და მოკლედ დავბრუნდი, ხო, მაგერად მეც არ წასულა რასაც, ვერ ხე გუჭერი უბრალოდ და როგორც ხედავთ, არყის გამოჭერი 60 აი ეს არყის ხეა თორცები ფრიჩუდი არყის ხეა გონი თუ მოკლედ არ ვიცი როგორ რკვევი ამ ხეებში პრინციპში.
ხო პრინცი, ხო ესე იგი ეს მომჭერი 64 12 ცალი და ეს მომჭერი 40 ცალი, ანუ თეთრი ხე და ყავისფერი ხე. ესე ვიტყვი მოკლედ. კიდე როგორც ადრე შეგვიდით, ანუ როცა 400 და 500 გამოწევი ყავდა და მის მერე უკვე კარგად დავიკაჩეთ. ხო, მაშინ შეგვიდით მოკლედ, რომ სახეს გაჩვენებით, ხო 1000 გამოწევზე თქვა მეცი თქვა. ხო და რა ვიცი, პრინც, ხო. მოკლედ ხო გითხარით, რომ ანუ სახეს გაჩვენებით, ხო და ეხა კამერა არ მაქვს, ასე რომ ვერ გაჩვენებთ, მაგრამ შემიძლია Facebook-ის ლინკი დაგიდოთ ქვევით, ანუ ჩემ Facebook-ის ლინკი დაგიდოთ ქვევით და იქ გადახედოთ მოკლედ ჩემს სურათებს, კლასელებთან ერთად მოს გადაღებული, ისე სიმართლე გითხრათ. დიდად სურათს გადაღება არ მიყვარს, ასე რომ ხო რაღაც ცოტა სურათები მოკლედ გადაღებული მოკლედ და ნახეთ, გადადით, ანუ სპეციალი იქნება ეს ესე ვთქვათ 1000 გამოწევისთვის ეგრეთ წოდებული და რავი, დაწერეთ მე კომენტარებში თქვენ როგორს მომელოდით და ანუ როგორი წარმოგედგინეთ და რავი, რაღაცები დაწერეთ მე ესე კომენტარებში. ეხლა ამას ავიღებ, ამას გადავუმუშავებ ფერს, იმიტომ რომ ესენი ძალიან უფოქენი არ აღსოს ერთი წამით, ერთი წამით. კიდე ისე, кайრა. აჰა, სო. და მოკლედ ესე გავაკეთოთ ყველაფერი. მოკლედ კიდე ვისაც, ანუ ვისაც კიდე შეუძლია დავიმატოთ ჩემს Facebook-ის გვერდზე, on ისეთებმა არა, ვინც ეძებს შარს, ანუ რამდენიმე დავიმატა აკაუნტში, ანუ ეგეთმა ქართველმა, რომლებიც უბრალოდ შარს ეძებდნენ და მონახეს კიდეც და კარგად მონახეს, რადგან რავი დავიმატეს და რავი დაიწყეს უაზრგინება. მე რა თქმა უნდა მე არ გავშერებული ვარ, მე სვარესი უქენი და მე პულოს დამბლოკეს და შემეშვეს საერთოდ, ასე რომ ეგეთი ტყილა უბრალოდ არ დავიმატოთ Facebook-ზე. ხო, მოდი ახლა აი ამას, აუ აუ აუ. მოკლედ კიდე ვისაც არ გჯერათ, რომ ხევი მოუჭერი და გეიმუზე უკრიბე, იქ ვიყავი წეხან და როგორც დაინახეთ ყველაფერი იყო გადაჭრილი, ასე რომ აი განახეთ ევერ კომანდები გეიმუზე არ წერი არსად, ასე რომ ხო. და ხო, ძალიან ხანჭრიდი პრინციპში ამ ხე. ხო, ეხა ეს რო გამოვიდეს თრად სამკუთხედი სახურავი, როგორც ჯეო მაინერმა ქნა, ესე ვთქვათ, მოიპარავ მის იდეას, რა ვიცი, მოიპარავ ალბათ მის იდეას და გავაკეთებ აი ამის მერე უკვე აი ესეთ რაღაცას, აი ესე გავაკეთებ და აი აქ უკვე იქნება დაგმული რაღაც, არა ერთი წამი ეს ასე არ არის, ფორსტები ესეა? არა, პრინციპი კარგად არ ვიცი ეგ იდეა როგორ არის, ну гони ясия ხო და მე უკვე აი აქიდან დაედება იმას ბლოკები, თორსტები ეგრია. ხო და თან კიდე ამ საფეხურებსაც დავზოგავ, თან კიდე ლამაზის გამოვა ალბათ და მოდი bar and fightful-ის შეიძლება ჩავალდოთ, სად არის ჩვენი fightful-ი 1.10 ვერსიის, ჩავალდოთ ავტომატს არა ხელსა. Yes, არ გამოიშვა. Okay, ესე უფრო ლამაზი არის Minecraft-ი პრინციპში. ხო, ახლა რა ვიცი, ისე ბევრს არ მოწონს Fightful-ის რესურს პაკი, ასე რომ ანუ ბევრ ვიდეოებზე ამბობენ, ნუ ჩემზე არა, ყოველ შემთხვევაში ისე ამბობენ, რომ ამავდროულად შეიძლება ამავდროულად რესურს პაკი და რესურს პაკის გარეშე თამაშია. მოკლედ ორი ვიდეოს განმავლობაში ამოდებული მქონდა, ასე რომ ვისაც არ მოგწონთ, შეგიძლიათ უყუროთ იმდანაც ვიდეოებს და ამას არ უყუროთ, რა ვიცი, როგორც მინდათ ისე გააკეთეთ. და იმედია მეყოფა ახლა და არ დამჭირდება კიდე ხეს მოჭრა. აი ესეც ესე მეყო, кайია. ამას ესე ვიზამ ახლა და ახლა გაჩვენებთ როგორ ვაპირებდი ამის გაკეთებას. ახლა მჭირდება ეს ხეები. და აუ აუ ესე არა, ესე არ ვაპირებდი. არა, არა, არა. აუ გავათენო, ანუ ის პრინციპი შეიძლება რომ გავათენო, მაგრამ არ მინდა ერთი წამით, ერთი წამით არ მინდა გათენება. აი ესე გავყვები და მე მგონი кай გამოდის კიდე პრინციპში სხვა მინდოდა ახლა და გადავირეოდი. არა, ერთი წამი, ერთი წამი, ესე არა კაცო, ესე არა, ესე არა. არასოდეთ ვაკეთებ მე ყველაფერს. ბოდიშით, ბოდიშით, აი ესე უნდა გავაკეთო ეს. ო, კი. კი, ესეა, კონი ესეა. მოკლედ, რა ვიცი, საქცეშენებაში ხო გითხარით, რომ არ ვარ მაგარი, ასე რომ ჯეომაინერსაც კი ვერ ვაძავ, ისეთი მაგარ საქცეშენებს ის ადამიანი, ხოლო მე კიდე რაღაც შეთურს აღსვეშენებ, ასე რომ არა მგონი ეს რომ იბაზოთ იყოს, იბაზოთ ჩამეთვალოს, რა ვიცი. ეს ასე. თორსები ესია, მგონი, რა ვიცი. აი, იმედია სწორად ვაკეთებ, იმედია დიდი.
ეს ისაც იავით ახლა აქ დაუნდროთ ეს და ახლა მჭირდებათ ასე ხეები არ ეს ხეები თუ არ ვწდები და დავიწყოთ ახლა ესე გაკეთე მოკლედ ახლა ბევრი რო არ გაწოლოთ დავაპაუზებ და როცა უკვე ავაშენებ დავუნდები და მოკლედ ხო დიდად არ ამიშენებია პატარაზე ანუ ერთი დამჩა იქ რაღაცა აი ესეთი რაღაცები რო აი შენ ეს არა აი ესეთ რაღაცებს რო გავაკეთო, ეხლა ზევი დამჩა და მორჩება. ესეთი წრელი სახურავი გამოგვივი და ესეთი წრელი სახლი გამოგვივი და იმედია მოგწონთ, დიდი იმედია უსო მოგწონთ. რავი, ჩემი ეს კაი სახურავია, ჩემი აზრით ეგეთია, კაია. მოკლედ ქვევით ვიდეოს აღწერაში არის Killing Floor 2-ის პლეილისტი, ასევე Depth-ის პლეილისტი და ასევე ამ Minecraft-ის პლეილისტი და აუდესმე თუ აიმე ახალ თამაშს გადავიღებ, მაგალითად ფაბი გადავიღებს. როგორც ვთქვი, დისონედის და დისონედი თუ რა ვიცი, მოკლედ მაგ თამაშის სახელი ვერ დავამოღამე როგორ ვთქვის, ასე რომ ხო. იქნება ყოველთვის აღწერაში, ასე რომ ხო, რავი, ვინც ჩემი გამოწერია, ვისაც ჩემი ვიდეოები მოწონს, ესე რომ თქვათ, გადადით და უყურეთ იმ ვიდეოსაც, ვისაც არა გაქვთ რა თქმა უნდა ნანახი, ამას ახლა დავამტყევ, ამასაც დავამტყევ, იმიტომ რომ აქ ორი არის დადგმული და არ მინდა რომ იყოს ორი ცალი ერთად. ეს ის ასე მორჩა სახსრაშენება, კი ამბობდი რომ შემდეგ შევაშენებ თქო, მაგრამ უკვე დავასრულე და რა ვიცი, კარია. ხო. კიდე რა უნდა მეთქვა? მიზანი არის 20 ლაიქი, მაგრამ 10 ლაიქსაც ვაო, მაინც გამოვა შემდეგ ეპიზოდი. ხო. ესე იგი, ეს არის ჩვენი სახლი უკვე, დავამთავრეთ ახლა დავჭამ ხოლმე ხოლმე კარები და კიდე რაღაცები. უნდა ჩავასწოროთ ხო ფიქრობდი, მაგრამ მოდი რა შეგამოდი სი აი ესე გავაკეთებ. აი აი ესე გავაკეთებ. და აი ესე. ახო, რავი, იმიტომ ვაკეთებ ესე, რომ ლამაზი იქნება. თან ზევით კიდე ასესველი მექნება და ზევითაც კიდე შემეძლება რაღაცების გაკეთება, ასე რომ იყოს ესე. ოკეი, ეხლა. ერთი სამკინა მაქვს, მოდი ახლა ცოტა წავიმაინერებ, მანამდე აი ერთი წამით არ კიდე რაღაც. არა, არა, ესე ცუდად არ გაკეთებული. ესე არ გამოვა რაღაც. მე ვიცი როგორ გამოვა. ეხლა ავიღებთ ჩვენ აი ამას. ესე გავაკეთებთ. შემდეგ მივაძახეთ რა, ანუ გავიგონთ ესე. ესე არის უფრო ლამაზი ჩემი აზრით. ეხლა კიდე კარები რა თქმა უნდა ისაჭიროება ამ სახლს. აი ესე და ეხლა უკვე გავაყენე ფარძე. ის უძე არა, აი ფარძე. თქვენ თვალზე გავაყენე ფარძე, ეხლა უფრო რთული იქნება საჭმელი მალე გამომელევა და ყველაფერი მალე მოხდება, ასე რომ აი ამას გამოვიღებ და so მოგეთ სახლი აღშენე, ყველაფერი ჰარდზე დავაყენე, ამას გადავაგდებ, ხა ცოტა წავიმაინერებ კინოს ამოვიტან. მე რა იმით უკვე რაღაცებს ვიზამ და ერთი სიტყვით მოვრჩები ვიდეოს ამით. ასეც ასე, ესეც ასე, კიდე ერთი კინა, აი ხო თქვი. აი ესე, so ხუთი ცალი აგი ნახშირების ნახე, რა თქმა უნდა დამჭირდება და მე რა უკვე სახს მოვალამაზებ შემდეგში. მეექვსე, კი არა, მეხუთე ეპიზოდში ალბათ ალბათ ოღონ გავაკეთებ ფერმასაც, მალე უკვე მე მოსავალსაც შევქმნი, რატომაც არა პრინციპში ხელსა. ხელს ამიშლის და ხო, ცოტა ქვევსაც ავიღებ, წავიღებ სახში, მე უკვე ბირაფსაც მოუძებნი რაიმეს წინა ეპიზოდს რო გადავხედე, ანუ ჩემი Minecraft-ის ვიდეოების ყურება წამოწოს მე. ანუ ჩემი ვიდეოებს რო უყურებ Minecraft-ის მე მოწოს, ხო, არ ვიცი რატომ არა მოწოს. ოკეი, ეხლა ჩვენ წავიდეთ სახში, რაღაც ჩინური თუ იაპონური სტილივით არის. რაღაც პონჩი ესე რომ ვთქვათ. მარა არაუშავს მე მომწონს ყოველ შემთხვევაშიც ესენი აგერ დავდოთ და კაი აზრი მაქვს, მართლა კაი აზრი მაქვს, ერთი წამით ახლა უყურეთ თქვენ რა გავაკეთო მე. ეხლა ნახეთ რა ვქნა. როგორი ლამაზი სახლი გავაკეთო ახლა უყურეთ. ეხლა მჭირდება არი, მაგრამ არაუშავს თიხას ახლა ავიღებ. აი ესე. მერე წავალ მე სახში, ამას გადავყურე თუმცა რა ჩემოვას მინდა. წავალ სახში. ამდენ თიხა მაქვს ვაცალი. არაუშავს დამჭირდება, ზუსტად მე დაფათან გვანი. წავალ სახში, შემდეგ ამას გამოწავ, ამას ჩავ არა ერთი წამი. მანდ დასა ხო არის? აი ასე ვიზამ თორჩი. არ გამკეთებია კაი ხანია და არც ის არ შეიძლება მათ ამოსაგე დავდგა, ამოსაგე, ამოსაგე, ამოსაგე. არა ერთი წამი, სულაც ვაკეთებ ხა. ასე. ხო, კაზაკებზე მოგყვებით, ხო გამომელოდით და უკვე მოგავეზეთ ალბათ თავიანდელი კაზაკების ლაპარაკით. ხო. ეს არის თამაში, რომელსაც თამაშობდი 9 წლის წინ მე. ყოველ შემთხვევაში ძალიან მომწონდა. ეხლაც მომწონს, $5 $2002 წლის თამაში არის.
ხოლო ახალი, ანუ კაზაკები 3 არის 2016 წელს, რომელსაც ორივეს ვიყიდი და ორივეზე გადავიდებ ძალიან ბევრ ვიდეოებს. კაზაკებზე ვათენებდი, ანუ 9 წელს ძალიან ბევრს თამაშობდი მაგ თამაშს, 1000-ობით და 2000-ობით საათი მოხდა თამაშები სიმართლეთ და ერთ-ერთი საუკეთესო თამაში არის სტრატეგიებში და ისედაც სამწუხაროდ ეს თამაში, ასე რომ ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი თამაში არის Minecraft-საც და GTA 5-საც კი მიჩენია, GTA 5 დიდად ამოწონს. მაგრამ კიდევს კი ვაპირებ ის Steam-ზე. არ ვიცი ნახოთ როგორი იქნება და აი ესეც ასე. ვინც აიცოდა თამაშის გაკეთება, easy peasy. გავით ახლა გარეთ და იმედია მივხვდით უკვე რასაც ვაპირებ. ანუ საუბრობ და ოპ, ოპ, აი, გამოვიდა ლამაზი სახლი. მოწონს, ყველა შემთხვევაში მე ეს ასე გავაკეთოთ და აი ნახეთ რა მოგარია. ხო, მორჩა. ეგა. დეკორატიულად, დეკორაციულად რას გავაკეთეთ უკვე ყველაფერი. ეხლა დამჭირდება მე სკილები, პერინ, სკილები დამჭირდება პრინციპში, უნდა მეთქვა. და 6 ცალი. გვეყოფა კი, ვითომ, არ ვიცი, ნახოთ. მოდი აი აქ დავდგათ, აი აქ დავდგათ და კიდე აი აქ დავდგათ. So, ერთი სიტყვით, ესეც ასე. ამასაც ავიღებ ხა. უკვე 2 ცალი გვაქვს. ამას გამოვიცლი და მალე დავამზადებ რკინის აბჯარს, მაიკას და ანუ არმორი და ყველაფერი უკვე მეკნება რკინის, რაც პრინციპში კაია. მოს ესე ვიზამ, ახლა გავაკეთე ფიქექს, რომ შემდეგში უმაინერო და მაგარი რაღაცები, ანუ მოიპოვო. ისიც მოიწაი, okay, what the fuck. Okay, ახლა 2 ცალი მაქვს, აი ესე და 1 ცალი და გავაკეთე ნაჯახს და დავასრულებ ვიდეოს. მალე გამოვა. ისე მანამდე სანამ ის ანუ გამოიწובה, ამათ ჩავყრი აქ, აი ესე, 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 ესე. ყველაფერს გადავყრი, ო, ერთი წამი ისთან ჭირდება მარტო და აი ეს. ეხლა რატომ ამჭირდება ესენი? იმიტომ რომ ბუხარი უნდა გავაკეთო 2 ცალი. აი ესე უნდა გავაკეთო ბუხარი 2 ცალი, ამას არ დავდო. დავდებ და ამას არ კიდე მე გამოიწო რაღაცებს, ეხლა ეს გამოიწო უკვე როგორც ჩანს, ამას ასე ვიზამ და აი გავაკეთებ კიდე აი ამას. So, ესე იგი, რკინის რაღაცები უკვე მოიპოვეთ, ყველაფერი გვაქვს და ნაუ იმედია მოგეწონათ ეს ისე ვთქვათ ვიდეო. თუ მოგეწონათ დაწერეთ, ანუ დააკომენტარეთ, კიდე რა დალაიქეთ ვიდეო, ავიდეს მოდი 10 ლაიქზე. ну вот лайкс это окетеси იქნება, მაგრამ 100 ლაიქს თუ ის კაი იქნება, ანუ ისიც კაი იქნება. ჩემი Facebook-ის გვერდი არის აღწერაში, ანუ ვისაც გაინტერესებს შეგიძლიათ ნახოთ, ეგ არ არის პრობლემა. და რავი, მოკლედ, ხო, ჩვენ შევხვდით ერთმანეთ ჩემს ვიდეოში, ასევე დაწერეთ, რას ფიქრობთ ჩემზე, როგორი წარმოგედგინეთ და ხო, მოკლედ, ჩვენ შევხვდით ერთმანეთ ჩემს ვიდეოში და დროებით.